მოგესალმებით, ეს არის FaceTime-ი, გადაცემა სოციალურ ქსელში. მე მისი წამყვანი ირაკლი ყურაშვილი ვარ. დღეს სალომე გოგიაშვილის FaceTime-ს წარმოგიდგენ. Take my hand and come with me because you look so fine that I really want to make you mine. I say you look so fine that I really want to make you mine. ნორველი, სხეულის ბუნებრივი დაფერვის ნომერ პირველი ბრენდი საქართველოში. მისამართი: ყაზბეგის 37, ტელეფონი 218-25-25. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ეს გარემო, მე მგონი უცხო შენთვის ნამდვილად არ არის კომპანია Norwell გულისხმობ. არა და ძალიან სასიამოვნოა, რომ ფაქტურად სახში ვარ და ძალიან თავისუფლად ვცნობ თავს. ძალიან კარგი. იმედი მაქვს, რომ გადაცემაც სასიამოვნო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის. როგორ დაიწყო ყველაფერი თავიდან? ანუ გულისხმობ ბავშვობას. იცი რა არის, აი ცნობილი მსახიობები რო ყვებიან, ხო იცი რომ ზოგი ცხოვრობდა ქოხში, არ ყავდა დედა, არ ყავდა მამა და აი სიღარიბიდან ამოვიდნენ და რაღაცა მერე გახდნენ, ასე თქვა, წარმატებული. ეს არ იყო ჩემს ცხოვრებაში ჩვეულებრივი ქართული ოჯახი ყავს დღემდე. ვიზრდებოდი ჩვეულებრივად როგორც ალბათ 90% და მქონდა ისეთი ლაღი, კარგი ბავშვობა, სათამაშოებიც მქონდა, მეგობრებიც ყავდა და მინდა გითხრას, სულ მაქვს ნოსტალგია ბავშვობის, იმიტომ რომ სხვანაირად ვერთობოდით ბავშვობაში, სხვა სიყვარული იყო და სხვა ურთიერთობა იყო, რაც სამწუხაროდ ეხლა დაიკარგა. აი ამ თაობას რო უყურებ, უფრო სხვა ღირებულებები აქვს, კომპიუტერი გაცილებით უფრო რაღაცა მნიშვნელოვანი გახდა მათთვის, ვიდრე თქვათ ჩვენთვის იყო ბავშვობაში, აი ურთიერთობას გულისხმობ. ის აღარ არის და აი იმის ნოსტალგია მაქვს, რა თქმა უნდა, ბავშვობაში გატარებული დროის, თუმცა ის რაღაცა კარგი მოგონებები დღემდე მაქვს. როგორ მოხვდი პირველად ტელევიზიაში და რა ემოციები იყო ეს? პირველად ტელევიზიაში მოვხვდი ტელეკომპანია Image-ი, ოღონდ ამიყვანეს სტაჟორად და ვშიფრავდი ფილმებს. წარმოგიდგენია ირაკლი, ეს მეკეთა ნაუშნიკები და ხო რომ მითხრეს რომ ფილმები უნდა გაშიფრო, მართლა ვერ ხვდებოდი რა უნდა მეკეთებინა და თურმე ესეთი პროცედურაა რომ უსმენ ნაუშნიკებით ფილმს და სიტყვით უნდა დაწერო ქაღალდზე და ეს იყო მართლა სიმწარე დღემდე მახსოვს, იმიტომ რომ თითების ტკივილთან ერთად ვერ ვიმართებოდი წელში, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა კატასტროფა, სერიალებს ვშიფრავდი და აი ამ გაშიფრის დროს ერთ-ერთმა ჩემმა ნაცნობმა ესე შემომიხედა, თქვა შევეცოდეთ და მითხრა რომ არის კასტინგი Image-ში და ხوار დაწერდი რაღაცა პატარა ესეთი მოთხრობა სავით უნდა დაგეწერე და ცადეო. და ამ გაშიფროსთან რაღაც პატარა მოთხრობა დავწერე, გავედი კასტინგში და მოვხვდი პროექტი იყო დუბლორი, ჟურნალისტების პროექტი იყო და იქ ასე ვთქვათ პირველი ნაბიჯი გადავდვი ამ პროექტში. შემდეგ უკვე მერაბ საფაშვილი იყო პირველ სტერეოზე, მაშინ ხელმძღვანელი და მერაბმა დამიძახა თავისთან და მე წავედი უკვე სტერეოში და მე უკვე ნელ-ნელ ესე ხან ერთ თავზე ვიყავ, ხან მეორეზე და ესე ვინაცვლებდი ნაკლებ. სწორედ ამაზე უნდა გკითხო, ხან ერთ თავზე, ხან მეორეზე. რა თქმა უნდა გექნება გადაცემა, რომელიც ყველაზე მეტად გიყვარს, პროექტი, რომელიც მიგყავდა, რომელია ეს? იცი რა, მიუხედავად იმისა, რომ ასაკობრივი სხვაობა იყო, თქვათ, სტერეოს დროს მე ვიყავი მაშინ 20 წლის. შემდეგ ის გრანდიოზული პროექტი იყო, ყოფილი ცოლების კლუბი, რომელიც მიყავდა, იქ უკვე გაცილებით უფროსი ვიყავი. და სხვანაირად აფასებ ამ გადაცემებს, იმიტომ რომ შესაბამისად ასაკიც სხვა გაქვს. თუმცა აი სტერეოს პერიოდი ჩემთვის უფრო რაღაცა კარგად გასახსენებელია, იმიტომ რომ უფრო მეტად დაფასებულად ვცნობდი იქ თავს, უფრო მეტად გახსნილი ვიყავი, უფრო მეტი მე ვიყავი ამ გადაცემაში, ვიდრე თქვა სხვა. იმას ვაკეთებდი, რაც შინაგანად ძალიან მინდოდა რომ ეკეთებინა ეკრანზე. ამიტომ ალბათ უფრო სტერეოს პერიოდია, ის პერიოდი, როდესაც მე ძალიან ესე კარგად მახსენდება ჩემი თავი. ტელეკომპანია Image და Image-ის დილა, საიდანაც არც ისე სასიამოვნო წამოხვედი. ახლა ამ გადასახედიდან რაიმე შეცვლიდი იმ დროს განვითარებულ მოვლენებში? შეცვლით დავამატებდი კიდევ. და რას? არა, აი რა უნდა შევცვალო, იცი რა არის? ზოგადად მაქვს ესეთი ძალიან ფეთქებადი ხასიათი. თუმცა ეს აფეთქება ხდება მაშინ, როდესაც ყველა ზღვარს გადახვალ ჩემთან ურთიერთობაში.
ხშირად ამბობენ, რომ დიპლომატია ნაკლებად გამაჩნია ურთიერთობაში, იმიტომ რომ თვლი რომ თუ ადამიანთან მე ვურთიერთობ და მაგ ახლო ურთიერთობა, მასთან დიპლომატია ნაკლებად გჭირდება, იმიტომ რომ ის ურთიერთობა ჩემთვის არის იმდენად პირდაპირი და იმდენად რაღაცები მაკავშირებს იმ ადამიანთან, რომ თამაში იმ ადამიანთან წესდერეგით არ უნდა მიწევდეს. აქედან გამომდინარე, ჩემი ურთიერთობაც ტელეკომპანია იმეჯში ანალოგიური იყო ძალიან გახსნილი, მეგონა ყოველ შემთხვევაში ძალიან სუფთა და რაღაც უკანა რაღაცების გარეშე და უცბად ისე შემოტრიალდა სიტუაცია, რომ აღმოჩნდა, რომ ჩვენ რაღაცა გამოვიყვანეს მტრების პოზიციაში და რაღაცა მარტო მე და დათო ქაცარავა აღმოჩნდით საქართველოს დამანგრევლები. და ჩემთვის მიუღებელი წინადადება წამოვიდა დირექციიდან, რასაც დღესაც ალბათ რომ მითხრან, ზუსტად იგივე ეს გავაკეთები, რაც მაშინ, იმიტომ რომ ბოდიში სიტყვა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ესეთი როგორ გითხრა, ცხოვრებაში ალბათ ბევრჯერ არა, მაგრამ მოხდილი მაგ ბოდიში და მაშინ, როდესაც მე მართლა ვთვლი თავს დამნაშავედ. ამ შემთხვევაში არ ვთვლიდი თავს დამნაშავედ და არ ვიცი რამდენად საინტერესოა ეს თემა, მაგრამ ვთვლი, რომ ჩემი პოზიცია იყო სწორი და ახსნად შემიძლია ეს ყველაფერი დღევანდელ რეალობაშიც რომ იყო იქ წამყვანი, სუსტად ისე განვითარდებოდა თუ უბრალოდ უკვე ამდენი ხნის შემდეგ შეიძლება რაღაცეები გაგეანალიზებინა და უცებ არაფეთქებულიყავ. იცი რა, ირაკლი, მე არ ვამბობ იმას, რომ ვიღაცას ვეჯინები ან რაღაცა პოზაში ვდგები, რომ აი არა, მე მაქვს ჩემი აზრი და მე ჩემ აზრს მაინც დავაფიქრებ. არის ურთიერთობა, როდესაც შენ ხარ ამ ტელევიზიის უფროსი, შენ მოდიხარ ჩემთან, ჟურნალისტთან და მეუნები, რომ იცი რა არის? აი ამ ჩარჩოებს ნუ გადაცდები და მოდი მოვექცეთ ამ ჩარჩოებში. აი მე თუ გადავცდები, რა თქმა უნდა, მე მომეთხოვება პასუხის გაცემა, მაგრამ როდესაც მე არ ვიცი სად მაქვს ზღვარი და მე მეუნები, რომ შენ უნდა იყო ლაღი, ბედნიერი, გახარებული დილის 6 საათზე და უნდა გაართო მთელი საქართველო, რომელიც შენ გიყურებს და თან იცი რა, მომენტია, რომ ისე შენი იუმორი ბოლომდე უნდა გაიხსნა და მე ჩავთვალე, რომ ეს არავის დამაკნინებელი, ასე ვთქვათ, ჩემგან წამოსული წინადადება არ იყო და მე იუმორნაზავიც იყო და რა თქმა უნდა, ჩემი აზრიც დავაფიქსირე. აქედან გამომდინარე, დღეს თუ მე დღეს ვერ, მაგრამ ახლო მომავალში მე თუ მომიწევს რომელიმე ტელეკომპანიასთან ურთიერთობა, აუცილებლად მე დარწმუნებული ვარ, სხვას არ მოუვა ეს შეცდომა, მაგრამ მე აუცილებლად თავს დავიზღვევ და ვკითხავ ჩემს უფროსობას, რისი თქმა შემიძლია ეთერში და რისი არა, რომ მსგავსი პრეცედენტები არ მოხდეს, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ეს ჩემი დედათოს ბრალი არ იყო, ეს იყო უშუალოდ იმედის ხელმძღვანელობის ბრალი. გავიდა გარკვეული პერიოდი და არ ჩანხარ წამყვანად არც ერთ ტელევიზიაში. მე მგონია რომ ამისთვის ძალიან დადებითი პასუხი გაქვს და ვფიქრობ რომ ძალიან კარგია ეს შენი პასუხი, თუმცა მონატრების ეტაპიც გექნება ალბათ. იცი რა, კი, როგორ არა, იმიტომ რომ ტელევიზიაში რომ მუშაობ, ყოველთვის გაქვს ნოსტალგია აი იმ რაღაცა ქაოსური მდგომარეობის, გადაღებების, შენი კოლეგების ნახვის, მე მაგალითად იმეჯში ოპერატორიც კი მენატრება ჩემი, იმიტომ რომ ყველასთან მქონდა ძალიან კარგი დამოკიდებულება და დღემდე რო წამოვედი იმ დღიდან მოყოლებული ყველა არავის არ გაუწყვეტია ჩემთან ურთიერთობა, დღემდე წერთ და ვმეგობრობთ ერთმანეთთან და აი ეს სითბო რა თქმა უნდა ძალიან მაკლია, თუმცა ჩემ ცხოვრებაში სულ ესე რაც სპონტანურად ხდება ყველაფერი, მაშინ როდესაც გეგმავ, ვამბობ, რომ აი ესე უნდა გავაკეთო, დავალაგებ, არასოდეს არაფერი არ გამომდის. ამიტომ მე მივხვდი და მივეჩვიე, რომ რაც უფრო არ ვფიქრობ რაღაც გარკვეულ საკითხზე, მით უფრო ის ყველაფერი მე ჩემ ცხოვრებაში მოდის და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ადრე თუ გვიან ალბათ დაბრუნდება ტელევიზია ჩემ ცხოვრებაში, თუმცა რა სახით, რა ფორმით და რომელი ტელეკომპანია იქნება, ნამდვილად არ ვიცი.
მიუხედავად იმისა, რომ ტელევიზიაში არ ჩანხარ, ძალიან ხშირად მიყავს სხვადასხვა ღონისძიებები, ხარ არაჩვეულებრივი წამყვანი. თუმცა მე მგონია, რომ ეს კიდევ ერთი სხვა პროფესია, რომელსაც სჭირდება ძალიან დიდი ენერგია და მოითხოვს რაღაც გარკვეულ ძალას, რომელიც უნდა გქონდეს ამ კონკრეტული საღამოს კონცერტის, გალა კონცერტის, სახელმწიფო კონცერტის წამყვანს და აუცილებლად იქნება თუნდაც სახელმწიფო კონცერტის მსვლელობისას რაღაც გარკვეული კურიოზი. ერთ-ერთი შეგიძლია მოგვიყვათ. ნუ ესე სულ გვემართებოდა მე და მახო ქრევიშვილს მიყვავდა მახსოვს და ძალიან ესე ვემზადებოდით რაღაცა ძალიან ლამაზი კოსტიუმები გვეცვა, ფიფქია ვიყავი და შესაბამისად მახო იყო თოვლის ბაბუა და სულ ყავით თეთრებში ჩაცმული და ვიღაცა კაცმა ერთმა ამოგვიჩემა, რომელიც აი 9-1000 ჯერ გაიყვანა დაცვამ. ხან სემით, ხან აი რეები არ უკეთებს. ნუ მე ესეთი მონდომებული კაცი, რომელიც ახალ წელს გვაგინებდა, მე მსგავსი არ შევედი, იმიტომ რომ აი ჩამოვიდა რაიონიდან, იმიტომ რომ ეგინებინა წამყვანებისთვის და ნუ თავიდან ვიცინეთ ძალიან ბევრი, მე მივხვდით რომ უბრალოდ ხელს გვიშლიდა, იმიტომ რომ ტექსტი რომელიც უნდა ჩამემთავრებინა, ვერ ვამთავრებდი, რომ ყოველი ჩემი სიტყვის შემდეგ ძალიან ცუდად მაგინებდა და აი ამაზე რა თქმა უნდა იმ კაცზე ძალიან გაბრაზებული და საბოლოო ჯამში რომ გაიყვანეს და ვიფიქრეთ რომ ამოვისუნთქეთ გვესროლა იმხელა მაშხალა და თან ჩამივარდა რაღაცა უგები მეცვა და იმაში ჩამივარდა ავფეთქდით რომ აი ეს იყო მართლა ძალიან ნუ მე სასაცილო იმ მომენტში აბსოლუტურად არ მეცინებოდა იმიტომ რომ აგვაფეთქა კაცმა გვაგინა აგვაფეთქა და რაღაცა ეს თვითონ გაატარა ალბათ კარგი ახალი წელი მაგრამ ხო ხდება რაღაცა არის მომენტები რომ აი იქ ძალიან სასაცილო იყო და მე რაღაცა უფრო ნელდება ეს ყველაფერი ისე საღამოს წამყვანის პროფესია ზოგადად რთულია, უფრო მეტად ქსიამოვნებს. არა, იცი რა, ამ დროს იმხელა ადრენალინს გამოვყოფ და იმდენად მსიამოვნებს ეს ჩემი ნერვიულობა, მე მგონი გიჟივებ და არ ვარ კარგად, მაგრამ აი ისეთი მაგარი შეგრძნებაა, ძალიან რო ნერვიულობ და მე რო გადიხარ და ეს ამდენი ადამიანი რომ შენ გიყურებს და თან რაღაცა შენი თქო ყოფილი ხარ და კარგად დაამთავრებ, რომ ღირს ეს ნერვიულობა. შენ არაერთ გადაცემაში გისაუბრე, არაერთ სატელევიზიო თოქ-შოუში ოჯახის შესახებ, თუმცა არის სიახლე მეოთხე შვილის მოლოდინში ხართ და როგორია ეს წინა სამზადისი, როგორი მოლოდინი აქვს ბავშვები რას ამბობენ, მამა როგორ განცდებშია, განცდებში როგორია? თუ უკვე შეეგუეთ. იცი რა, ჩვეულებრივი მომენტია ჩვენ ოჯახში და სუარსულად ვარ. მამა ამბობს იმას, რომ როდის იქნება ის პერიოდი, როდესაც მე და შენ შევირგებთ ერთად ყოფნის პერიოდს, იმიტომ რომ რაც გავთხოვდი, მას შემდეგ სულ დავდივარ, ხან ეხოს ვიკეთებ, ხან რაღაცა კალასკებს ვიყულობ, ხან ბავშვის სოსკებს. კი, რა თქმა უნდა, ძალიან და ღმერთს მადლობა, რომ მომცა ამის ბედნიერება, რომ საყვარელ ადამიანთან ყავს და მიჩნდება მეორე საყვარელი შვილი. და ზოგადად სულ ამბობ, რომ ყველაზე დიდი ბედნიერება ქალისთვისაც და კაცისთვისაც ეს არის შვილი. იმიტომ რომ რა ყველაფერი წარმავალია ეს ცხოვრებაში, მაინც საბოლოო ჯამში რჩება შენი სისხლი და ხორცი და შენი შვილი, რომელიც მართლა უანგაროთ, რომელსაც უყვარხარ და რომელშიც გრძნობ, რომ არაფერი არ გჭირდება ამ ადამიანისთვის და დაუმსახურებლად შეუძლიათ შვილებს შენი სიყვარული. ამიტომ ცვლილებას რაც შეეხება, ეს არის მეოთხეს მოლოდინში. ეხლა უკვე სხვანაირად ველოდებით, იმიტომ რომ პირველზე იმდენად აჟიტირებულები ვიყავით მთელი ოჯახი. რაღაცა აი გეგონება პირველ შულს ვაჩენდი და აი გაგიჟებულები ვიყავით. ეხლა უფრო მშვიდად, წყნარად, როგორ შეეფერება ესეთი როგორ ითვლება ხანდაზმული მშობიარობა მაქვს ეხლა უკვე და თუ მრავალშვილიან ოჯახს შეეფერება ბავშვებიანად აი ძალიან ველოდებით. სქესი ცნობილია უკვე, რას არქმევთ, ექსკლუზივი გვექნება დარწმუნებული ვარ. სქესი შეიძლება ვინმეს გაქვს უკვე მიცემული იდეა, თუმცა სახელი არავინ. სახელი იცი, ამინდოდა რაღაც ისეთი განსხვავებული ყოფილიყო ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ პრინციპში რაც ბიჭის სახელია, ყველაფერი დავარქვით ჩვენ ოჯახში, ყველას ყველაფერი ქვია. და ამ შემთხვევაში გადავწყვიტე, რომ დავარქვა დუდა. ეს არის ნამდვილი ქართული სახელი, ну, რომელიც მე ძალიან მომწონს და რაღაც უკვე წარმოვიდგინე გაზრდილი, როგორია დუდა და რაღაც აი უკვე სამომავლო გეგმებზეც ვსაუბრობთ და აქედან გამომდინარე, ამ ეტაპზე გვეყოლება დუდა და მომავალ წელს რა იქნება?
ანუ ეს კიდე იგეგმება. არაფერი აღარ იგეგმება, მაგრამ ესე ვამბობდი წინა ორსულობაზეც, რომ დამთავრდა მორჩა. ეს არის ბოლო და უკანასკნელი, თუმცა ეხლა კიდე ფეხს მივზიო შენ წინაშე და მომავალში არ ვიცი რა იქნება. მიუხედავად ორსულობისა, მაინც ახერხებ რომ იყო კომპანიის წარმომადგენელი, სახე, ბრენდის და ეს ბრენდი არის ჩვენ გენერალური სპონსორი ნორველი და რომ მოგვიყვე რა წარმოადგენს კომპანია. არ დავმალავ და ვიტყვი რომ არასდროს მანამდე ამ ხერხისთვის არ მივიმართავს და არ დამიფერია და რაღაცა სხვადასხვა ხერხებს მიმართავდი იმისთვის რომ მუდმივად გარუჯული ყოფილიყავი. როდესაც მივხვდი რომ უკვე მით უმეტეს ფეხმძიმობის დროს უკვე აღარ შემეძლო, იმდენად მაწუხებდა და მანერვიულებდა ეს ყველაფერი, აი სულ ფიქრობდი რომ რა შეიძლება გავაკეთო რომ თქვათ მაინც ვიყო გარუჯული და აი როგორც წინაზე გითხარი, როცა არ გეგმავ ცხოვრებაში, მაშინ გამოჩნდება ხოლმე ეს ყველაფერი. Take my hand and come with me because you look so fine that I really want to make you mine. I say you look so fine that I really want to make you mine. ნორველი, სხეულის ბუნებრივი დაფერების ნომერ პირველი ბრენდი საქართველოში. მისამართი: ყაზბეგის 37, ტელეფონი 218 25 25. ნორველთან დაკავშირებით მე ვფიქრობ რომ საზოგადოებამ უკვე ისედაც ყველაფერი იცის და ზოგადად მაქსიმალურად ვცდილობთ სწორედ რომ გადაცემიდანვეც მივაწოდოთ ინფორმაცია. სოციალური ქსელი ვახსენე რამდენჯერმე, გადაცემა სწორედ სოციალური ქსელისთვის არის განკუთვნილი. რამდენად დამოკიდებული ხარ? მე როგორც ვიცი, ხშირი მოხმარებელი ხარ. სოციალური ქსელი? რა ვიცი, აქ ვცხოვრობ და სოციალურ ქსელში, იცი რა, იმიტომ რომ ის სულ მუდმივად მე ვთვლი რომ უკვე ეს არა მარტო ჩემი პრობლემაა, ზოგადად კაცობრიობის პრობლემაა, რომ გაღვიძებული არ ვარ, რო არ ჩავრთო ტელეფონით და არ გადავხედო რა, მგონია რომ რაღაცა დანაშაულს სამსახურში მგონია და აი იმ რაღაცა უცბად გადავხედო, მივხვდები, თქვათ იქ რაღაცას გავიგებ, იქ რაღაცა ვიღაცას ვნახავ, სურათებს, რაღაცას მე გამოვთ და მე ვიწყებ ცხოვრებას, მაგრამ ამ მთელი ჩემი რაღაცა დღის მანძილზე სულ არის Facebook. რაც შეეხება ჭორებს, ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი მთავარი თემა, ალბათ ბევრი ჭორი ქსმენია საკუთარ თავზე, გაღიზიანებს? რაღაცები ძალიან მაღაზია. აი ყველაზე უცნაური ჭორი, რაც ქსმენია საკუთარ თავზე, რომელზეც შემდეგ გაგიღიმია, რომ უცნაური საქართველოში არის რამე უცნაური ჭორი. საქართველოს უცნაური მე მგონი არაფერი არის. თუმცა სულ მესმის აი იცი არ ვიმახსოვრებ, იმიტომ რომ ალბათ ძალიან არ გავბრაზებულ ვარ ჭორზე. და ძირითადად უკვე შეჩვეული ხარ და არ გაქვს რეაქცია. თუ გაქვს მაინც რეაქცია ალბათ არის იმ წუთას, რომ ვამბობ, რომ რაღაცა არ ვიცი, იმ წუთას შეიძლება ავფეთქდე, რაღაცა გავბრაზდე, გამოვხატო ჩემი ეს აღშფოთება, მაგრამ გააჩნია ვისგან მოდის ჭორი, ხა ვიღაცა თუ ლაპარაკობს უცნობი ჩემთვის, ის მართლა არ მაინტერესებს, ნაკლებად მაინტერესებს და თუ რაღაცა გავიგებ, რომ ჩემს ახლობელი ადამიანისგან მოდის, იმაზე არ ვიცი, შეიძლება ჩავყვა ბოლომდე. ხშირად ხარ ხოლმე სხვადასხვა გადაცემის სტუმარი, ეთერშიც ხშირად ჩანხარ, ხომ არ გაენეტრება ტელევიზია? ის წამყვანები, თქვათ რომლის გადაცემაშიც მე ასე თქვათ მივდივარ ხოლმე, იმათგან არის მოთხოვნა და მე არასდროს მათ უარს არ ვეუბნები, იმიტომ რომ მეც მიმუშავია ჟურნალისტად და მე ვიცი რამდენად ცუდია, როდესაც ურეკავ რესპონდენტს, თქვათ ამა თუ იმ გადაცემაში ან ინტერვიუზე შეხვედრას და უარს გეუბნებიან და ვითომ ჰოლივუდში ვარ და არ ძალიან და ეს იმდენად მე პირადად მაღეზიანებს, რომ არასდროს აქედან გამომდინარე არასდროს არავის უარს არ ვეუბნები და სულ მინდა რომ რაღაცა არ იფიქრონ, რომ აი მე რახან არ ვიცი, არც არაფერი, მაგრამ არ იფიქრონ, რომ მე თავში მაქვს რაღაც მომენტში ავარდნილი და აი ამის ხარჯზე და ამის ფონზე ვიღაცას უარს ვეუბნები. ამიტომ პირიქით და მადლიერი ვარ, რომ ვინმეს ვაინტერესებ ვარ და მირეკავს და უნდა ჩემი იმ გადაცემაში მისვლა, პირიქით მადლობის გარდა არაფერი არ მეთქმის. ჩვენი ფორმატი ითვალისწინებს სიურპრიზს. ჩვენ სტუდიაში შემოვიყვანეთ მხატვარი, კარიკატურისტი, რომელმაც დაგხატა. იმედია მოგეწონება ეს სიურპრიზი. ძალიან მაგარია.
ძალიან მაგარია და ძალიან დიდი მადლობა. საპატიო ადგილზე დღეიდან ესე იგი სახში იქნება ყველაზე მნიშვნელოვან ადგილზე დაკიდებული. ძალიან დიდი მადლობა. ორ შაბათამდე გემშვიდობებით. მართლა ძალიან მომწონს.